სპორტის მიმართ სიყვარული, რავი, ბავშვობიდან გამაჩნია სულ, რავი, ყველასთან ძირითადად მანქანებთან მქონდა საქმე, რავი, მერე ხელობაზე და ასე ვიმაშვები ხოლმე. ეს მერე ისე უცნაურად გამოჩნდა უცებ. ამის გადავწყვიტე, რომ მეყიდა და გამეკეთებინა. ჩაუდგა სული ისე ძველ იმას და რავი, რეტრო რეისები რაღაცები გაკეთდება. როგორი ემოცია გქონდა აი პირველად საჭესთან რო დაჯექი, რა ბავშვობა გაგახსენდა? კი, რა ჩემი ბავშვობის ავტობუსი არის ბავშვობაში. ეგეთ ავტობუსები რომ მოდიოდნენ, დაჟე ამას ველოდებოდით ხოლმე, რომ ეკარუსს რო წამოსულიყო, მაგით წავსულიყავით. ჩვენთანაც დადიოდა, სენაკში ვიზრდებოდი ნოქალაქევში, მაგ სახლი და იქაც დადიოდა ჩვენთან ეგ ავტობუსები. ოჯახმა როგორ შეაფასა ეს შინი? ნუ, კარგად, ნორმალი. რა თქვეს? აა, დადებითი. რა გეგმები გაქვს? მოგვიყევი? გეგმები უნდა გავაკეთო პირველ რიგში, გაკეთება რომ რესტავრაცია, აი ბოლომდე ბევრი რაღაცაა საკეთებელი და ბევრი რაღაცები თანხები ჭირდება და ნელ-ნელა მოვიძიებ რაღაცეებს და მივალ ბოლოში აუცილებლად. და აი ესეთი უნდა გახდეს, ხო? აუცილებლად ეგეთი უნდა გახდეს. გასუფთავებული ყველაფერი კრუგში თავის ყველაფრით.